Kartulma Sabcota kinematografına, Robert Nobilya İmtavit ve Gafartova interese bir spero, dair olmuli tematik it, arşemo farbulula. Amis nimuşiyat İtalyaşma kune biyatasqa sodda samiteli, romelic mteli çöğeni imdroindeli mraval erovnuli kinos sastavlat miyiçmiyiz. Mşobliuri literaturuli klasikis ekranizaciyastan ertat, kartul kinoshi, Ջերովանի կուրատրեբա միեկցա ծնոբիլ ռուստա ուտխոյլ մտերլեսատ։ Տոստոյի, Սվայգի, Վոյնիչի, Օնեիլի, Երենբուրգի դես խոյբի։ Աթաստրաս ոտդեեքս ոզդաշույ ծլեպշի Միխել Լերմոնտովիս ռոմանիս չոնի դրոյից գմիրիս մոտիվեպիս մի Geronti Kikotiseul Targmas. Շինպյատի գործկշի չամոյել իրա բինակալակի զգանապիրս, ոլազ է մաղլովատ կելաս, սորետ մաշուկից դերշի դավիքիրա։
შორი. აჰ, კრუშნიცკი. როგორ გიგიცხოთ? პროზაულად ვთქვა. მოსკოვიდან მხოლოდ თავად ლიგოვსკის მეუღლეა ქალიშვილი. მაგრამ ჯერ არ განიცხნია. არავის აქვს მოესწრო. ის ახალი დამსვენებელი, ქერათმიანი. პეჩორინი გახლავთ. ერთობ საინტერესო პიროვნებაა. აა, ვიცი, ვიცი, კარგი ოჯახის შვილია. მოსკოვსა და პეტერბურგში ისე გაითქვა სახელი თავისი თავგადასავლებით, რომ დაატოვებინეს დედაქალაქი. დედამიყიდეს ხალიჩო. დაღირს. 150 მეტრი. ძვირია. ერთობ ძვირია. რაღირს ეს ხალიჩო. 200 მეტრი. გამომეგზავნე ცოტში. აი ბე. დღეს ლიგოვსკებთან ვიყავით, თქვენზე მელაპარაკნენ. ჩემი ქალიშვილი გამწყალია თქვენს მეგობარზე. ის იყო ხალიჩა, უნდა შეგვიძინა, რომ თვალწინ აგვართვა. შეხომ იცნობ მას ვერა. ბეჩორინია. ვერა ძვირფასო. როდის გვიწვიეთ? როგორ ვწანდებით ბატონებო? წარმოგიდგენიათ პიჩორინის კადმიერება. ეს ხალიჩა თავის ხელს გადააფარა და ჩემი ფანჯრის წინ ჩამოატარებინა. შეუძლებელია, ნუ თუ მართლა. როგორ? დიახ, დიახ, ასე იყო. მისი ხსენებაც არ მინდა. ღმერთო ჩემო, რა არ ხდება? მაგრამ იქერთი ქერათმიანი ქალი იყო, ხალიანი. იმან დაგიცვა. ნუ თუ ვერაა. უკანასკნელად ერთ პროვინციულ ქალაქში შევხვდით.
Вера хом чеми პირველი სიყვარული. Ანგელოზია რა. Კარგი ერთი გრუსინიც. ناش უკვე აღარ გიყვარვა. მე ქმარი მყავს. ნაცნობს ეს. რა მიუხედავად ამისა, თვითონაც გახსოვს ეს ხელსარბიშიდან. რა, ასე შეგიყვარდა მეორე კლარი? თუ მეტად ეჯვიანი. მამაც შემეფერება, მაგრამ შვილის გულისათვის გავხარ. გაცრავად თავები სასულა. როგორ მინდა და თქვენი გაცნობა, მაგრამ ეს ჯარისკაცული მაზარა განკიცხვის ბეჭედი. ვერი რა უჭირს? ხო ვერ წარმოადგენდით ზედა თქვენის წინაშე. ვამი ვოდი წარმოგიქინეთ მისია გრუშნიცკი. 16 მაისს. ორი დღის განმავლობაში ჩემმა სახლებმა ძალიან წაიწია წინ. თავადისასულს გადაჭრით ვეჯევრები. სათუოდ უნდა მოეწონა თავადის მეუღლეს. შენი სად გაგიჭირდება?
თავად ლიგოვსკის ასული აუტანელია. მაგას ჭკუის სწავლება სჭირდება. ამ საქმეს მოევლებ. სასულო, გავიგეთ თქვენი წყრომა და მიმსახურებია. თავხედი მოგჩვენები ვართ, თუ ეს მართალია. ახლა გინდათ ეს რწმენა განვიმტკიცოთ? საჭირო არ ცერემონიალები, უბრალოდ მაზურკაზე გიწვევთ. დავადი სასული, მე დამპირდა მაზურკის წებას. და მეცეკვეო, მაგრამ მისიო პიჩორინმა მიხვდა. არაფერი მოხდარა, ალბათ. ძვეულება თქონიათ ბატონო? შესანიშნავია. გემუდარები, ნუ მაწვალე ფეჭობითა და მოგონილი გოგრილო. ისედაც დღითი დღეს უსტდები. სად და როდის შევხვდებით? მე შენი მონა ვარ და ამისათვის დავისჯები კიდეც. შენ ჩემზე გულს აიღე. მადლობელი ვარ. შესანიშნავია. დიდებულია, დიდებული. არაჩვეულებრივი. რამ შევნიღრათ უკრავთ? მადლობელი ვარ. მით უმეტეს რომ თქვენ ჩემთვის სრულიადაც არ გიგდიათ ყურს. რასწანა. გამიჯერეთ, გულწრფელად მოგახსენებ. მეც ასე რომ მოგახსენებ.
ნებამი როდეთ გაგაცემოთ. როგორც გენებოთ, წავიდეთ. მერი ხომ არ გინახავთ? თავადისასული ახლახან წავიდა პეჩორინთან ერთად. რა საზოგადოება იყო რა? ერთი მეორეზე უკეთეს. ძალიან საშიში კაცი ხართ. ასეთი იყო ბავშვიდან ჩემხედრი. დამნაბალი ვიყავი, ბრალს მდედნენ წვერიო. არავინ მეფერებოდა გუღრძდა. მზად ვიყავი მთელი ქვეყანა მყარებოდა. არავინ განძოდა სიძულვე მივისწავლე. მართალს მომობდი ჩემი არზეროდა, მაშინ მოტყუება დავიწყე. ყარებია თოდეს მივიდე. ძალიან თავაზიანი ვიყავი რა. რა თქმა უნდა. ხვალ უფრო თავაზიანი იქნებით, ქალბატონო. გონი მიყვარს. ვინ მერი? პეჩორინი. რაო, თვითონ რას ამბობს? გამოგიტყდა? არა, მაგრამ გრძნობ. რა ვიცი მერი რა გირჩიო? მამაკაცებს რას გაუკე? ადვილად ნუენდობი. კარგად ვიცი რას მოასწავებს ყოველივე ეს. ჯობს ახლა მითხრა რომ გიყვარს მერი. გესმის მითხარ. მაგრამ თუ გი არ მეყვარს? თუ გინდა შენი მჯეროდეს, კისლაოცკში მივდივართ და ჩამოდი. ჩვენი ბინის ქვემოთ ლიგოსკები იქნებიან და იქვე ერთი სახლი, რომელიც ჯერ არ დაუქირავებიათ. მოგესალმებით ბატონო. გაგიდანთ. დაგეთინე. ეჩარენ. როგორი მომდიია, ჰა? ხომ კარგად მარგავს? ავარჯენე ვიყავი არც კოჭლობს. ცოტა იგლიაში მიწევს, მაგრამ არაუშავს. დღეს თავადისასულთან მომიწევს. მაზურკის ცეკვა, მაგრამ რაღაც ერთი ფიგურაცია არის. არაუშავს. მოიწვია უკვე. არა, ჯერ არა, მაგრამ წინა დაუდგება. იჩქარებს. რატო ვიჩქარო? ვინ მომარ დაგასწროს? როგორც ნამაწყოს, მას მიდიღა. გამოიწონე თავადის ასო. რასაც ჯერ კიდევ ცოტა ხნის წინ აცეკეთილ განწყობილოთ ისმენი. იმიტომ რომ არ მიყვარს განმეორებანი და თქვენს გამოიცვალეთ. მე შევიცვალე? მე? ო, არასოდეს.
გლერთა როგორ მომობეზრა თავი ამ გრუშნიცკი? კთო. ვინცერთო გიხილავთ? ისაუბრო თანაიებს. ზუთაებს ხატებას. კარგი თქვენ სტანჯავს თავად ისასუბრო. მას შემდეგ რაც არ მინახავთ, თქვენ მართლაც გამოიცვალეთ. მე კი ამადაფიქრდით, მე რა შემცუნდა, თქვენი თვითონ ეს შეუძლებელია. თავად ისასუბრო. შეუძლებელი. ჯარისკაცის მაზარო უფრო ხვდებოდა რა მისე გრუშნიცკის. არა, მონდირში იგი გაცილებით ახალგაზრდა ჩანს. ნეტავი რა გეხუმრება. არა, მე არც ვარო. ალბათ სულ არის იმედი უნდა მქონდეს ამ ოკო ფიზიკა გოგონასაგან. მაგრამ ცოტა ხნის წინათ მაინც საინტერესოდ გეჩვენებოდა ტრანსრისტერი მადა. არა, სრულიადაც არა. არა, უშავს გადავუხდი. კარგი დათვა. გამეთი ის როცა თავადის ასულს კარეტაში ვსვამდი მისი პატარა ხელი საჩქაროდ მივიტანეთ უჩებთან ვნელოდა და არავის შეეძლოთ დანახოთ ეს მას უნდა წერათ დღეს ვე მიო ლამბის გასაგებად საღარ განმეორდა. მე თქვენ პატივს არ ვცებთ. ე, ნიცის რა ხდება ჩემს უში. მაგრამ თქვენ ამას ვერასდროს გაიგებთ. შუდავით. სარმინა მართლა ხომ არ შემიყვარდა ფრამეტი ის აი უკვე სამი დღეა კისლოვსკში ვარ ვერას პოულზე ვხვდები აუსთან ან სასეირნო ადგილას
დაავადის სასული სადღაა? ახლა ბატონებო, პეჩორინს ჩქვა უნდა ვასწავლოთ. ეს პეტერბურგელი ბარტები ყოველთვის ყოყოჩობენ, სანამ მის კარზე არ შემოხრა. მინდათ მისი სიმამაცე გამოსცადოთ. კრუშნიცკი შარს მოსდებს და დუელში გამოიწვევს. ყველაფერს ისე მოვაწყობთ, როგორც საჭიროა. დამბაჩებს არ გავტენით. სამერძვლეც პეჩორინის შეშინდება. ნახავთ, როგორ ასახცახდება ცარიელი დამბაჩების შიშით. დანახმახართ? კარგი, დანახმახართ. ძალიან გიყვარვარ. რატომ დუმხარ? გინდათ პირველი მე გამოგიწყვეთ რომ მიყვარხართ. რატომ? მითხარით სიმართლე. ხომ არ გეზიზღებით? მე თქვენ არ მიყვარხარ. გადით, გამშორდით, თავი დამანებით. შენ დღეს საღამოს 10 საათზე მოდი. ჩემი ქმარი პიატიგორსკში წავიდა და ხვალამდე არ დაბრუნდება. ჩემი მოსამსახურეები შინ არ იქნება. ყველას ბილეთები დაურიგე. ლიგოსკების მოსამსახურეებსაც. გელი, უსათუოდ მოდი. ჯერ რომ მიყვარხარ. მოიცა, მოიცა, პიჩორი.
რა გემართებ? მითხარი ყველაფერი, სიმართლე მითხარ, ნახვა გიყოს მერი. მერი? მე მხოლოდ შენ მიყვარ. მას კი გონია, იცი რა გეჟურად უყვარხარ იმ საბრალოს. Çerkezde bir yıkınan vesrole gideceğiz. Როგორ შეუშინელია თუ ხელვერა. რაღა მაინცა და მაინც მაშინ მოხდა ეს ამბავი შენ რომ არ ვიყავი. ნუ თუ მართლა ჩერქეზები იყვნენ. ახლა ვეგი ამბობ. თუ ხელ შემატყობინეთ, რომ ვიღაც კაცი შეიპარა ლიგოსკებთან. Şin folot tavadı sasulidi. Peda çemi efti megobari umal gaveşule tim binisaka. Xeda viqaz gadamovida evnidan. Ha? Rogor mokto. Esas tkeni vostoveli kalishule. Vindo da dagvejira es, vojbo tim megram xeindan gavitkhoba. Vini qo vini. Pechorini. Krozhnitski. Girchev takhlave uarqo tkeni sitqot. Me tkeni mukharis ar meshini. დღეს ვე ჩემ საკუთარ ძგამ ვიგზავნეთ. თქვენ გროშნიცკის მეგობარი ხართ და ალბათ ვესი სეკუნდანტი იქნებით. ვალდებულიც ვარ, სულ სწორედ მე ვარ. კეთილშობილ ოყმაწილო, ყველაფერი გავიგოთ. რა არამზადა. მადლობა გვაქვს ქალიშვილები არ მყვან. რა ბრძანება ბატონო. ერთი მეგობრული სამსახური უნდა გამიძიოთ. ჩემი სეკუნდანტი უნდა იყოს. ახლა ვეძავ. კლასი. არაფრის გულისთვის არ დავეთანხმები. საჯაროდ მომაყენა შეურაცხყოფა. ნუ გეშინია, ყველაფერს მევკისრობ. თუ ღმერთი გწამს ხელს რომ იშლი. ხუთი ვერსიის მოშორებით ერთი მივარდნელი ადგილია. გამარჯობა ბატონებო. დაბრძანდით.
რა შემოგთავაზებთ? დილის 4 საათზე ჩვენ გავალთ, 9 საათში კი თქვენ მოდით. კარგი. ასე იყოს. კარგი. სროლა 6 ნავიძე. 6 ნავიძე. დაახლოებით. მოკლული ჩერქეზების ანგარიშზე დაიწერება. ეგ კარგად მოგიფიქრებიათ ბატონო. დიახ. მოკს ვატები. ნახოთ. მე მგონი მხოლოდ გრუშნიცკის დამბაჩა უნდა დატანონ თქვით. ჩვენს გავჩუმდეთ ჯერჯერობით, თვითონ ვერ მივხვდით. დაწერეთ ამ დარდი. ნუ თუ არ აღიხავთ. ნუ თუ არ მიგეყვართ. იცით მე გამოვედი იმას აკიდან, როცა გვდებიან ისე, რომ სატრფო სახელი აგერიეთ პირზე. იქნებ მოგელაპარაკოთ ბატონებო და საქმე მშვიდობიანად დაგემთავრებინა. თქვენი პირობები. უარი თქვით თილის წამებაზე. როგორ მიბედავთ? თქვენი ნება. უთხარით რომ ყველაფერი იცით. მოითმინეთ ექიმო, მოითმინეთ. ერთი თუთი. კრუშნიცკი. საკმაოდ რო გქონდათ სალაპარაკო, თუ ბრძოლა, ბრძოლა იყოს. ვერ გამიგია რაღაც უყურებ. დავი, დავი. წინ დაწინვენო წაიქცევით, ეს ცუდი ნიშანია, გახსოვდეთ იულიუს კეისარი. ვნახოთ, ვინ შეშინდება. არ შემიძლია. მხდალო. აბაშენიცი. ტექიმო. ამ ვაჟბატონებს ჩემი დამბაჩის გატანმა დავითვლებიათ. შეუძლებელია ორი დამბაჩა გავტანეთ. მაშინ თქვენ გიწვევთ დუელში. წყადია გრუშნიცკის შემდეგ. თავი დაანება, ხომ იცი მართლები არის. გაიხსენ ერთ დროს მეგობრები ვიყავით. ესროლეთ. ჩემი თავი მეძიძღება, თქვენ კი მძულხართ.
ამდილი დუელი ჰქონდათ პეჩორინს და გრუსნიცკის. ახლა რომელიმე მათგანი მკვდარი იქნება. რა? კი, მაგრამ ასე რატომ გაღელვა ამ ამბავმა? იმიტომ, რომ გაგიჟებით მიყვარს პეჩორინი და ყოველთვის მხოლოდ იგი მიყვარდა. იქ იმ საშინელ ღამით სწორედ ჩემთან წავიდა. გარყვნილო. Вера. Пятигорскში მივდიორთ. გეთელინება და მომემზადე. ყველაფერი საუკეთესოდ მოეწყო. დამახინჯებული გვამი მოტანილია. წყვია მკერდიდან ამოღებულია. ყველა დარწმუნებულია, რომ მისი სიკვდილის მიზეზი უბედური შემთხვევაა. სამუდამოდ შორდებით ერთმანეთს. მაგრამ შეგიძლია დარწმუნებული იყო, რომ სხვა არავინ მეყვარება. ქალს, რომელსაც შენ უყვარდი, არ შეუძლია ერთგვარი ძიძღით არ უცქირო სხვა მამაკაცებს. მიყვარდი როგორც საკუთრება, როგორც წყარო სიხარულისა, შეშფოთებისა და მწუხარებისა, რომლებიც ერთმანეთს ცვლიან და უღრმლისოდაც ცხოვრება მოსაწყენი და ერთფეროვანია. მხოლოდ ერთ რამეს გთხოვ. ხომ მართალია, რომ მერი არ გიყვარს? ხომ არ შეირთავ მას? გამიგონე, ეს მსხვერპლი უნდა შემომწირო. შენი გულისათვის ხომ ყველაფერი დააკარგე ამ ქვეყანას.
არ შემიძლია. ვერ დავიჯერე. ნამდვილად ასე კლდიდან გადაიჭახა ის უბედური. წარმოუდგენელი. რას იზამ ალბათ ღვთისმეტყველი. რასაში ნელებაა ექიმი. ნახონდეს. Ubeduri va deda. Ნაბრძანები მოკს პირადად გადაწე და ხელით მოაწერინო. ზინავს ვერ გავაღვიძებ. დაუყოვნებლივ გაემგზავრეთ ენ ის ციხესიმაგრეში. აბა, შეაყოლე. გამოსამშვიდობებლად მოვედი, ქალბატონო. ერთ საათში მივემგზავრები. ჩემი ქალიშვილის გულისათვის დუელში გახვედით. მას უყვარხართ. სიმდიდრე ჩვენ არ გვაინტერესებს. მას რა გიშლით ხელს? მე ვამიღოთ თქვენს ქალიშვილს მოველაპარაკო. Арасодес. Როგორც გენახოთ. მოიჩვენეთ. Ben onu da gezizge buldum. Homi citrom da aksin odit. Metkwen, zuhart. Thank you.